მოგესალმებით ყველას. ჯერ ერთი მინდა გითხრათ, რატო მოგიწვიეთ ასე გვიან შეიძლება. იმიტომ რომ ახლახან მქონდა ერთ საათზე მეტი ხნის საუბარი იმ ახალგაზრდა თანამშრომელთან, თბილისის საქალაქო სასამართლოში, ახალგაზრდა გოგონასთან, რომელიც გარკვეული პერიოდის განმავლობაში იმყოფებოდა საქართველოს პოლიციის წარმომადგენლების მიერ პირდაპირი წნეხის შანტაჟის ქვეშ. ეს შანტაჟი უკავშირდებოდა პირად საკითხებს, უკავშირდებოდა მის სამსახურებრივ მდგომარეობას და მთავარი ამოცანა ამ შანტაჟის იყო, რომ მოეპოვებიათ ინფორმაცია და მოეხდინათ მისი თანამშრომლად ქცევა, მისი თანამშრომლობა უკანონო მოეპოვებიათ ქალაქის სასამართლოს სისხლის სამართლის კოლეგიის მოსამართლეების მიმართ, რომელიც გასცემენ სასამართლო სანქციებს დაპატიმრების თაობაზე და ჩვენ კარგად ვიცით, რომ პროკურატურას სჭირდება ახლა სასამართლოებისგან, მიუხედავად იმისა, რომ საქმეები, რომელსაც ისინი წარადგენენ, არის სამარცხვინო და ძალიან სუსტი, მაინც სჭირდება დაპატიმრების სანქცია. მათ სჭირდებათ, რომ ყველა ვიცით, ვინც მიდიან სასამართლოში, ისინი იქნან დაპატიმრებული. მინდა ვთქვა, რომ ეს არის წარმოუდგენელი ფაქტი ზეწოლის სასამართლო ხელისუფლებაზე. ამის პარალელურად მოხდა უზენაესი სასამართლოს წევრების და იუსტიციის საბჭოს ყოფილი წევრების დაბარება იმ საქმეებზე, რომელიც არ უკავშირდება პირდაპირ მათ სასამართლო საქმიანობას, მაგრამ უკავშირდება წინა წლების ფაქტებს. ეს ყველაფერი მოყვა პირდაპირ მუქარას იუსტიციის მინისტრის და სხვა თანამდებობის პირების მიერ მოსამართლეების მიმართ. ერთ სიტყვით ჩვენ ვართ იმ საფრთხის წინაშე, რომ საქართველოში სასამართლო ინსტიტუტი მთლიანად აღმოჩნდეს დამოუკიდებლობის გარეშე. მე ამას ვამბობ დიდი გულის ტკივილით და ეხლა შეიძლება ვინმე თქვას, რომ აი სასამართლო ადრეც ხო ესე იყო. მე ვაღიარებ და ვამბობ, რომ არც საქართველოს წინამთავრობის წლებში საქართველო არ იყო იდეალური ინსტიტუტი და რა თქმა უნდა იყო ბევრი ხარვეზი. მაგრამ მე ძალიან კარგად ვიცი რა განსხვავება იყო იმ სასამართლოს შორის, რომლის რეფორმირება ჩვენ ვცადეთ შევარდნაძის დროს და იმ სასამართლოს შორის, რომელიც იყო თუნდაც ბოლო წლებში. კორუფცია აღარ იყო, დამოუკიდებლობის ხარისხის პრობლემა სასამართლოს ჰქონდა, მაგრამ ინსტიტუციურად ჩვენ შევქმნით გარანტიები, რომ ეს ხალხი ყოფილიყო დამოუკიდებელი. იუსტიციის საბჭოს ირჩევდნენ თვითონ, მე გადავდეგი იუსტიციის საბჭოს თავმჯდომარეობიდან, მათ ჰქონდათ მაღალი ხელფასები და აქვთ და მათ ჰქონდათ სხვა საერთაშორისო თუ ადგილობრივი გარანტიები იმისა, რომ თუ მოინდომებდნენ ყოფილიყო მე დამოუკიდებელი. დღეს რაც ხდება, არის ის, რომ მათ ართმევენ დამოუკიდებლობის ამ ყველა ფორმალურ ატრიბუტს. მათ უნდათ, ეხლა არის საერთო სასამართლოების შესახებ კანონის შეტანილი, რომლის თანახმადაც იუსტიციის საბჭო და სასამართლო ხელისუფლება მთლიანად მოექცევა აღმასრულებელი ხელისუფლების კონტროლის ქვეშ უკვე ფორმალურადაც. ჩვენ უნდა გვესმოდეს რაზეა საუბარი. საუბარი იმაზე, რომ რომც მოინდომონ მათ წინააღმდეგობის გაწევა პროკურატურისადმი, პრემიერ-მინისტრისადმი, ასევე იუსტიციის სამინისტროსადმი, ამის ფორმალური საშუალებაც აღარ ექნებათ. მე მინდა უთხრა პარლამენტის წევრებს. ჯერ ერთი მათ იციან, რომ ვენეციის კომისიამ, ეხლა ვიყავი სტრასბურგში და კიდევ ერთხელ დამინდასწორა, რომ მოითხოვეს ამ კანონპროექტის განხილვის გადადება. მაგრამ თუ კანონპროექტი დარჩება დღევანდელი სახით, მე გამოვიყენებ პრეზიდენტის ვეტოს უფლებას და ამ კანონპროექტს დავადებ ვეტოს. იმიტომ რომ ეს იქნება დამოუკიდებელი სასამართლოს ინსტიტუტის დასამარება ერთხელ და სამუდამოდ საქართველოს რეალობაში. და მაშინ უკვე მოქალაქეებს აღარაფრის იმედი აღარ შეუძლიათ, აღარ ქონდეთ. ამის გარდაც მინდა ვთქვა, რომ დღეს ასევე დადასტურდა ფაქტი უკანონო მოსმენების და ეს არის ის ფაქტი, რომელიც მრავალი წლის განმავლობაში ვებრძოდი მე პირადად და რა თქმა უნდა ყოველთვის წარმატებით არა, მაგრამ როდესაც ხალხი, რომელიც მოსულია იმ ლოზუნგით, რომ ეს აღარასოდეს აღარ განმეორებულიყო, ამას აკეთებს ბევრად უფრო დიდი აზარტით, ბევრად უფრო დიდი მასშტაბით და პირდაპირ დაშტამპულ ბრძანებებს იძლევა, ეს რა თქმა უნდა არის სერიოზული შეშფოთების საგანი. მე მინდა ასევე ვისაუბრო სხვა ინსტიტუტებზე შეტევაზე. იმიტომ რომ ის რაც ხდება, ეს არის საქართველოს ყველა ინსტიტუტზე შეტევა. ეს არის შეტევა პრეზიდენტის ინსტიტუტზე, ეს არის შეტევა ადგილობრივ თვითმმართველობაზე, ეს არის სასამართლოს ინსტიტუტზე. მე მოვისმინე. პარლამენტის თავმჯდომარის, მე ვფიქრობ, საქმიანი და სწორი განცხადება გუშინდელ ქუთაისის ფაქტთან დაკავშირებით, თუმცა სამწუხაროდ ის ჩაიკარგა ბევრ სხვა განცხადებაში, სადაც პირდაპირ იყო მოწოდება, პროვოცირება და ასე შემდეგ. მე მინდა ყველას ესმოდეს. საქმე არის არა პრეზიდენტის პიროვნებაში. მე ზუსტად ესევე ვარ არჩეული, როგორც არის არჩეული მარტვილის საკრებულო, როგორც არის არჩეული ქობულეთის საკრებულო, როგორც არის არჩეული ქუთაისის საკრებულო, როგორც არის არჩეული რუსთავის საკრებულო. და იმის გამო რომ მე იქ ტელეკამერებით ვიყავი და შერცხვათ ახლა და კუდი აეწვათ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მარტვილის საკრებულოში ვიღაც ლოთმა, გალეშილმა, გაუპარსელმა ტიპაჟებმა უნდა თქვას, რომ შეთანხმებას მივაღწიეთ, თუ უნდათ რომ შევიდნენ, მაშინ ყველანი გადადგენ. ამიტომ ზუსტად ესევე უნდა იყოს დაცული მარტვილის საკრებულო, როგორც პრეზიდენტის გადაადგილება, ან მისი ესკორტი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საერთოდ ჩემის პიროვნება აქ არის მესამე ხარისხოვანი. მე მოუწოდებ ნებისმიერ ამ ადამიანს, პარლამენტის თავმჯდომარეს და სხვებს. თუ ეს არ არის მართლა ჩვეულებრივი ფარისევლობა, მაშინ წადით და ზუსტად ასევე დაიცავით მარტვილის საკრებულო, ზუსტად ასევე დაიცავით ზუგდიდის საკრებულო, ზუსტად ასევე დაიცავით მარნეულის საკრებულო, სადაც დღეს იყო შევარდნის მცდელობა და გუშინ და გუშინწინ მიდიან ეს ჯგუფები და პირდაპირ შედიან და იძახიან, რომ ერთადერთი რასაც ვერ იყოფენ, რომელი მათგანი იქნება გამგებელი, რომელი მათგანი იქნება საკრებულოს თავმჯდომარე. სულ მეასე ხარისხოვანია მათთვის ხალხის ინტერესები. მინდა ასევე ვთქვა, რომ ხალხმა მისცა ხმა არა ქაოსს და ძალადობას. ხალხმა მისცა ხმა სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებას. და როდესაც დღეს ასეთი შეტევა თავისუფალ პრესაზე და ეხლა დღეს არის ესეთი განცხადებები, რომ არ უკავშირდება გვარამიას დაკავება თურმე მის ჟურნალისტურ საქმიანობას. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, რომ თურმე კიდე უნდა დაგვაყვედრონ აქეთ, რომ პირდაპირ ჟურნალისტურ რეპორტაჟისთვის არ დააკავეს რომელიმე ჟურნალისტი და გვარამია. მე ვერ ვიხსენებ შემთხვევას მაგალითად პუტინის რუსეთში, როცა რომ სადმე ტელევიზიის დირექტორი დაეჭირათ. პუტინის რუსეთში, რომელიც ითვლება სრულიად არათავისუფალ ქვეყანად. მე აღარ ვლაპარაკობ ჩვენ მთავრობაზე. რამდენიც არ უნდა გვიყენო პრეტენზია პრესის თავისუფლებაზე. ყველაზე მეტი თავისუფალი ტელევიზია პროფსაბჭოთა ქვეყნებში გაიხსნა ჩემი პრეზიდენტობის დროს. ყველაზე მეტი ლიცენზია გაიცა ჩემი პრეზიდენტობის დროს. აქ ხედავთ, რომელ დროს გაიხსნა მაინტერესებს მეცხრე არხი ხელახლა. რომელ დროს გაიხსნა მაესტრო, როდის გაიხსნა უამრავი რეგიონალური ტელევიზია, როდის გაიხსნა უამრავი გაზეთი, რომელიც დღე და ღამე გვლანძღავდნენ. რა თქმა უნდა, არ იყო იდეალური სიტუაცია. მაგრამ ტელევიზიის დირექტორის დაჭერა არის წარმოუდგენელი ფაქტი. და ამასთან დაკავშირებით დღეს თურმე გაირკვა ფინანსთა მინისტრმა განაცხადა მთავრობის პოზიცია, რომ პედაგოგების ხელფასს ვერ გასცემენ, იმიტომ რომ რუსთავი ორს დავალინება ჩამოაჭრეს დეკემბრის თვეში. თავს ნუ იგდებს მთავრობა. ჩვენ მათ დაუტოვეთ 2 მილიარდი თავისუფალი ფული. თურმე 24 მილიონი, რომელიც რუსთავი ორს არ ვიცი ესე თანხა დასახელდა, ამის გამო პედაგოგებს ვერ გასცემენ ხელფასს. ჯერ ეს ფული ეყოფათ, სულ ფეხი ფეხზე გადაიდონ. მინიმუმ ერთი წელი იმისათვის, რომ როგორც ჩვენ ბოლო 9 წელიწადი ყველა ხელფასს და პენსიას გასცემდნენ დროზე. და თუ გაცემა უნდოდათ, მაშინ 80 მილიონი კი არ უნდა წაეღო პრემიერ-მინისტრს ჯიბეში უკან. მაშინ დაეტოვებია ეს პედაგოგების ხელფასებისთვის და ეხლა რუსთავი ორით არ აეხსნათ პედაგოგების ხელფასების არ გაცემის საკითხი. ამიტომ ამასთან დაკავშირებით მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ გვართ განწყობილი იმისათვის, რომ საქართველოში იყოს კონსტრუქციული თანამშრომლობა. მე ნამდვილად შორსა ვარ იმ აზრიდან, რომ ის სუბიექტები, რომელიც გუშინ ჩვენ მოგვდებდნენ და ქვებს გვესროდნენ, მაგრამ ყოველ დღე დადიან საკრებულოებში და ატერორებენ მათ, წარმოადგენენ ქართველი ხალხის რაიმე მნიშვნელოვან აღირებულ ნაწილს საერთოდ. მე ეს ხალხი მინახავს სხვადასხვა სიტუაციებში, მინახავს, როცა აჭარაში გვესროდნენ ქვებს, როცა ასლან აბაშიძე იქ არ გვიშვებდა, მე მინახავს მაშინ, როცა მარნეულში გვესროდნენ ქვებს, ნაციონალურ მოძრაობის დროს, ჯერ კიდევ ოპოზიციის დროს, მინახავს ახლაც და ალბათ მომავალშიც იქნებიან. მთავარია, რომ პოლიტიკური პროცესი ამითი არ მოისპოს და განადგურდეს. აი იმის თქმა მინდოდა, მე არ შემიძლია არ ვთქვა, რომ აღტაცებული არ მგოგონას გამბედაობით, ვინც ახლა ჩემთან მოვიდა. და მე მინდა უთხრა ყველა სხვა თანამშრომელს, ვისაც ახლა შანტაჟს უწევენ. მიბაძეთ ამ გოგონას. უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე ალბათ მის სახელს და გვარს გაგაცნობთ, ეს ჩემი ფუნქცია არ არის. როგორც გავარკვიეთ, პოლიცია საერთოდ არ დაინტერესებულა მისი განცხადებით, რაც დაინტერესებოდა, იმიტომ რომ ისე ეგრევე ამოიცნობს მათ თანამშრომლებს, რა თქმა უნდა. მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ საქართველოში არიან პატიოსანი სამოქალაქო მოხელეები და ყველა მათგანს მინდა მიმართო. ჩვენ რა თქმა უნდა არ უნდა შევეგუოთ უსამართლობას. რა თქმა უნდა არ უნდა გავხდეთ უსამართლობის პასიური მოწმეები. გუშინდელი ქუთაისის ინციდენტი იყო პირდაპირ დავალებული შინაგან საქმეთა სამინისტროს, მაგრამ თუნდაც შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადება იმის თაობაზე, რომ ჩვენ არ ჩავერევით საკრებულოს შეჭრაში, პირდაპირი თანამდებობრივი გადაცდომა და დანაშაულია. რას ნიშნავს არ ჩავერევით, როცა გამგებლებს არ უშვებენ? რას ნიშნავს არ ჩავერევით, როცა ხალხის არჩეულ წარმომადგენლებს არ უშვებენ? რას ნიშნავს არ ჩავერევით, როცა ფეხ-ქვეშ ითელება კონსტიტუციური ნორმები? მე მინდა მოვუწოდო შინაგან საქმეთა სამინისტროს ყველა თანამშრომელს, არ დაემორჩილონ უკანონო ბრძანებას შევარდნაძის დროს გაგდებული კორუმპირებული ჩინოვნიკების, იგივე პროკურატურას დააბრუნეს ქრთამისთვის გაგდებული ჩინოვნიკები. პირველი მოადგილე გენერალპროკურორის, ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე მთავარი კორუმპირებული ტიპაჟი შევარდნაძის ხელისუფლების. ალიკო ტაპატაძე, შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე, იყო მთავარი ნარკოტრეფიკიორი საქართველოს, ხალხო. და შემთხვევითი არ არის რომ ამდენი შპრიცი გაჩნდა ეხლა ქვეყანაში და სადარბაზოებში ისევ და სხვადასხვა კროკოდილი თუ რა სხვადასხვა სუბოტექსი და სხვადასხვა რა, რაც ამდენი წელი არ იყო. როცა მთავარ ნარკოტრეფიკორს ნიშნავ შენ მოადგილედ, რა თქმა უნდა მას მოყვება ნარკოტიკები. როცა მთავარ კორუმპირებულს ნიშნავ პროკურატურის მოადგილეს, რა თქმა უნდა მაშინ არაკორუმპირებულ თანამდებობის პირებს წინათანამდებენ დაუწყებენ დაბარებას. დროა რომ ამ უკანონობას დაესვა საფუძველი, თუ არა და სხვა გარემოებებში გადავა უკვე საქართველო და ჩვენ არ გვინდა რომ საქართველო რაიმე სახის ქაოსში გადავიდეს. ეს არის ყველაზე უარესი რამ რაც ჩვენ გვინდა. ხალხს არ მიუცია ხმა ქაოსში, ხალხმა მისცა ხმა სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესება საქართველოში. აი ამის თქმა მიცოდა თქვენთვის. კითხვები თუ გაქვთ, კი ბატონო, თხოვთ. ლიკა ხურციძე, საზოგადოებრივი მაუწყებელი. თქვენ საუბრობდით კანონპროექტებზე და როგორც ვიცით, ახალი ხელისუფლება ცდილობს და აპირებს ასევე, რომ შეიტანოს ცვლილება კანონში სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის შესახებ და ამ ცვლილებების შემდეგ უკვე ეს სამსახური დაექვემდებარება მთავრობას და არა პრეზიდენტს, როგორც ასეა. თქვენ როგორ შეაფასებთ ამ ცვლილებას, რა მიზანს ემსახურება? ლიკა, როგორც ვიცი, ეს ცვლილება უკვე დღეს თუ ხვალ შეიძლება პარლამენტმა მიიღოს, თუ ამას მიიღებენ, პრობლემა არ არის. იმავე წამს სასახლიდან მოიხსნებ ამ დაცვის ყველა სამსახურის თანამშრომელს, იმავე წამს ყველა ჩემ დაცვას გავუშვებ. ტყუილა გონია იმ ადამიანს, რომელსაც შეუძლია ლაპარაკი მხოლოდ შუშის იქინა ქართულ ხალხთან, რომ მე იგივე ტყუილად მათ მართლა დაარწმუნეს თავისთავი, რომ მე რამის მეშინია. მსოფლიოს ყველაზე საშიში დევნელი ვლადიმერ პუტინი უკვე 4 წელია საჯაროდ იმუქრება ჩემი ფიზიკური განადგურებით და იმისი არ შემშინებია. იუმორით უყურებ ამას. ამათი შემეშინდება მე? და ამათი შეშინებით აღარ შევწყვეტ გადაადგილებას, ჩასვლას, ჩამოსვლას თუ როგორ? არაფერი პრობლემა არ არის. არ მჭირდება არც ბრონირებული მანქანები, არც ბრონირებული შუშები, არც დაცვის თანამშრომლები, არც თვითმფრინავები, არც ვერტმფრენები, რომელზეც ისინი ამდენს ლაპარაკობენ, თურმე წარმოიდგინეთ, ლას-პალმასში დაჯდაო. ირაკლი ალასანია 4 პრესკონფერენცია გამართა იმაზე, რომ თვითმფრინავი, რომლითაც მე მიფრინავდი პერუში, სადაც იყო აღიარების საფრთხე, ნახევარი საათით დაჯდა საწვავის ასაღებად საშუალო პუნქტზე. არ ვიცი ალასანიას ნასწავლი აქვს თუ არა გეოგრაფია. თავდაცვის მინისტრი, რომელიც აკავებს გენშტაბის უფროსს თავის ტუალეტთან და სამ პრესკონფერენციას უძღვნის იმას, რომ პრეზიდენტის თვითმფრინავმა აიღო საწვავი ლას-პალმასში, ის არ მგონია რომ იყოს მოწოდების სიმაღლეზე. ამიტომ საუბარი იმაზე, რომ თვითმფრინავი წაიღეთ თვითმფრინავი, მანქანითაც გადავადგილებთ. მშვენივრად ვიფრენ ეკონომ კლასით. ძალიან ბევრი საჭიროა საქართველოს გადასაწყვეტი ვიფრენ. მშვენივრად გადავადგილდები ჩვეულებრივ მანქანით. გამოვართმევ ჩემი ოჯახის წევრებს მანქანებს და იმათ გადავადგილებ. მე დავჯდები საჭეზე. არავის არ მეშინია, მართლა გონიათ რომ ამ გაუპარსავი ვანდერლოგების მართლა სხვა სიტყვა არ ქვია, მეშინია გადაადგილებისა და მათი შეძახილება, ან მათი ქვები გამაჩერებს? მაგის მეტი რა მინახავს? აქ საუბარი არის ძალიან მარტივი. როგორც კი მიიღებენ ამ კანონს, დაცვის სამსახური ამ სასახლეში ვეღარ შემოვა, ეხლა იმიტომ რომ ბოდიში და ალეკო ტაპატაძის და იმის რა ქვია ნაცვლიშვილის აგენტებს, რომელიც წესით საერთოდ თანამდებობაზე კი არა, წესით სხვა რაღაცა სხვა ადგილებში უნდა იმყოფებოდნენ. რა თქმა უნდა, პრეზიდენტის ინსტიტუტში ვერავინ ვერ შემოუშვებს. ჩვეულებრივად გადავადგილებ როგორც ყველა საქართველოს მოქალაქე. მე მაქვს უფლება გადაადგილების, მაქვს სურვილი გადაადგილების. დღე და ღამე ვივლი და დღე და ღამე მოვახდენ რეაგირებას სხვა შორის და მათ შორის ადგილობრივ მმართველობის წინააღმდეგ მოხდენილ უკანონოებაზე. მე მინდა ყველა ადგილობრივ მმართველობას მოვუწოდო. ნუ აყვებით ამათ შანტაჟს. არ არიან ესენი ისეთი საშიშები და ძლიერები, როგორც მათ წარმოუდგენიათ. მე კარგად მახსოვს, უნგრეთის პრემიერ-მინისტრი მიყვებოდა, რომ რომლის მთავრობამ ჩაატარა ბევრი რეფორმები, რომელიც მოუწოდა ქართულ ხალხს, რომ არ დაბრუნდეთ წარსულში, მაგრამ არჩევნების წინ, რომ მის მთავრობა როცა წავიდა, თითქმის 200 საქმე აღძენს მაგაც. და ბოლოს ყველა ჩაიფუშა. დაიჭირეს ისე, მაგრამ ბოლოს ყველა ჩაიფუშა. ზუსტად ასე მოხდება აქ. ჩვენ არაფერ ველოსიპედს არ ვიგონებთ. არავის არ ეშინია მაგათი საქმეების, მაგათი დაბარებების, მაგათი თუნდაც ამ გოგომ დღეს დამანახა რა მაგარი ხალხი ყავს. ჩვეულებრივი სასიამოვნო ჭკვიანი გოგონაა. მოსამართლეთა გამოცდაც ქონია ჩაბარული, მოსამართლის თანაშემწე. ხო რა წარმოდგენა ქონდათ, რომ ესეთი უხეში შანტაჟითო, რაც არ უნდა საკითხებზე მომწვანოდნენ, მეო გავყიდი ჩემ პროფესიას და ჩემ თავს ვეღარასოდეს ვეღარ ვაპატიებდი ამას. ვიზი აქვთ გათვლა. და მართლაც ვიზი აქვთ გათვლა. ხალხო, ციხიდან უშვებენ ეხა დღეს იცით რომ ვლადიმერ პუტინი ვახსენე, მიესალმა საქართველოს ხელისუფლებას პოზიტიურ ნაბიჯს. რა პოზიტიურ ნაბიჯს რომ ყველა რუსეთის მოქალაქე გაუშვეს. ყველა რუსეთის ჯასუსს უშვებენ. ვახტანგ მაისაია იჯდა გენშტაბში ომის დროს 2008 წლის 7-ში, 8-ში, 9-ში და პირდაპირ აი ესე გადაცემდა რუსებს ჩვენი ტანკების გადაადგილების ინფორმაციას და პოლიტპატიმრად აცხადებენ. გევორქიანი და მისი ძმანი მისი ენვერიდან. მათ მიცეს კოორდინატები, როცა ფოთში დაბომბეს და 14 ჩვენი მუშა მოგვიკლეს პორტში. მათ მიცეს კოორდინატები, ეს არის დადასტურებული, გადამოწმებული ათასგვარი პოლიტიკური მასალით. რომელი პოლიტიკოსია ვახტანგ მაისაია? რა პოლიტიკური განცხადება ახსოვს მისი ვისმეს? ამ ხალხს უშვებთ გარეთ და რა თქმა უნდა რუსეთი კმაყოფილი იყო რა, რუსეთის ჯასუსები არ არსებობენ საქართველოში? ნორვეგიაში არსებობენ, ამერიკაში არსებობენ, საქართველოში არ არსებობენ? საქართველო რომელსაც ისინი მიიჩნევენ ნომერ პირველ მტრად? და ამათ უშვებ და იჭერ ალეკო ხეთაგურს, რომელიც არის მართლა ინტელექტის განსახიერება, იგივე კახა დამენიას და გვარამიას და ეს არის სამართლიანობა? ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი მართლაც გავს უკვე აბსურდის თიათს და რუდე სარკეების ქვეყანაში უნდათ გადაგვიყვანონ. სადაც სარკეების მიღმა გახსოვთ თქვენ, ალბათ ეს ცნობილი ზღაპარი. მრუდე სარკეების და სარკეების მიღმა ქვეყანაში მოგზაურობა დამთავრდება ძალიან მალე და ჩვენ დაუბრუნდებით რეალობას და რეალობა არის ის, რომ საქმე აკეთო, ხალხის დაპირებები შეასრულო და ქაოსს და ძალადობა ქვეყანას არ შორონ, იმიტომ რომ საქართველო ამას ვერ გაუძლებს ნამდვილად. ხო, და ჩემი დაცვა და არ დაცვა ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. აი დიდი სიამოვნებით დაუბრუნდები საჭეს. დედაჩემს ყავს კარგი ძველი ესეთი მანქანა და იმას გამოვართვენ და იმითი ვივლი. არ ხუბრობ სრულიად. ძალიან არანაირი პრობლემა არ მაქვს. თუ პატრული გამაჩერებს, მაგაზეც არ მაქვს პრობლემა. სხვათა შორის საინტერესოა, რომ ორმა ჩემმა მეგობრმა მომიყვა უკვე, რომ პატრულმა გააჩერა. აი ესე დაემთხვა ბოლო ერთ კვირაში და როგორ აკეთებ იცი? აი ესე მოწმობებს ერთმანეთზე ურტყავენ. ეს იყო აი ტიპიური შევარდნაძის დროინდელი და საბჭოთა გაის ის, აი ესე რომ ერთმანეთს რო ურტყავენ. და რა არის იცი? აბა რამდენს მომცემ, ეს არის ეს ჟესტი. ეს აღარ იყო ამ წლებში. ამდენი გაჩერებები არასოდეს არ ყოფილა. და ხან რაზე აჩერებენ, ხან რაზე. მასობრივად შეყრა შესრულ ხალხის და აბა ვენები მაჩვენეთ, ეს რამდენი ხანი არ ყოფილა. მე არ ვამბობ, რომ იდეალურად იყო ყველაფერი. და მე არ ვამბობ, რომ არავისთვის არაფერი არ ჩაუგდიათ და ესე ნამდვილად ამას არ ვამბობ, მაგრამ გუნავასთან ისტორია ძალიან დიდი ხანი არ ყოფილა. როცა ჯერა მოდი ეს გუნავა არის დასაჭერი და მოდი დავიჭიროთ, მოდი იარაღს დავიჭიროთ, მოდი ნარკოტიკებს დავიჭიროთ. ექსპერტიზამ თქვა, რომ არ ქონდა ნარკოტიკები, არ ქონდა სისხლში ნარკოტიკები და პრემიერ-მინისტრმა თქვა მთავრობის სხდომაზე, დღესვე განთავისუფლეთ ექსპერტიზის ბიუროს ხელმძღვანელი. და მიუბრუნდა საგარეო მინისტრს და უთხრა, შენი მეუღლე იქნება ექსპერტიზის ბიუროს ხელმძღვანელი. ეს მოხდა ერთი კვირის წინ. 100 წევრი ესწრებოდა მთავრობის. ეს არის ესეთი რამე როდის მომხდარა საქართველოში? რაღაცა თუ კეთდებოდა, მაინც ისე მინიმუმ ვინმე შერცხვებოდა მაინც თუ ეს კეთდებოდა. ღიად ესე თქმა, რომ მოდი ეს კაცი მოხსენით იმის გამო, რომ დაწერა სიმართლე, რომ ეგ მე სხვა შორის რამდენიმე ჩემი თანამშრომელი ადრე გავუშვი ამ ადმინისტრაციაში სამსახურიდან იმის გამო, რომ ექსპერტიზაში ცადეს ხელის ფათური. ძალიან ფაქიზი ინსტიტუტია და ამის გაკეთება არ შეიძლება. და აი ესეთი გაიშნიკების დაბრუნება საქართველოს დაანგრევს. და ჩვენ მივიღეთ რეფორმირებული პოლიცია და ამათ გადაწყვიტეს, რომ მოდი ეს პოლიცია მათი წარმოდგენით ჩვენ ასე ვიყენებთ, როგორც მათ წარმოუდგენთ, მოდი ეხლა ჩვენ დავუბრუნდეთ ძველ კორუმპირებულ უფროსებს. ქუთაისში გუშინ ამას ხელმძღვანელობდა ერთი ძველი გაგდებული პოლიციელი, ამ ალეკო ტაბადაძის გაგრძელება, რაღაც ძალიან უცნაური მეტსახელით. ძველი პოლიციელი ღიპიანი ესეთი ისა. და ის იყო, რომელიც ინსტრუქციებს აძლევდა იქ. ხა იქეთ კაცს რო დაუნიშნავ, იქ რა რეფორმირებულ პოლიცია გაუძლებს იმას. ხა იმან არაფერი არ იცის, გარდა ქრთამის აღებისა, გარდა ჩაგდებისა, გარდა ჩაწყობისა, ეს ჩვეულებრივი რაღაცა, ეს არის მათი ცხოვრების წესი იყო კორუფცია. და ეს ხალხი რო ვინმეს კორუმპირებულობაზე ილაპარაკებს, ხო ეძიეს და ბოლოს აღმოჩნდა, რომ მთელი მათი ლაპარაკი, რომ ამდენი დანაშაული იქნა ჩადენილი, მთელი მათი ლაპარაკი, რომ ელიტურ კორუფციას, ელიტურ კორუფცია ესეთი რაღაცაა, თუ შენ. ექვემდებარეს ხო უკანონობის ჩადენას, მერე იმას ვეღარ გააკონტროლებთ და კორუფცია ან გაქვს, ან არა გვაქვს. და საბოლოო ჯამში რა მივიღეთ, რომ თურმე ყველაფერი არის პიროვნული, თურმე უნდა გამოვიძიოთ ერთი სუბიექტის მობილურების დაზიანება, ერთი სუბიექტის კამერების დაზიანება, ერთი სუბიექტის ბანკის განკოტრების მცდელობა, რომელსაც თურმე ხელმძღვანელობდა საქართველოს პრეზიდენტი, თურმე მე ვხელმძღვანელობდი ბანკის გაკოტრების მცდელობას, ხალხო. ბოდიში ვიხსნით და ერთი სიტყვა მეთქვა და ეს ბანკი აღარ იქნებოდა. რას ნიშნავს მცდელობა? თურმე ყველანი მუშაობდი რომ ეს ბანკი გავაკოტრებო, ვერ გავაკოტრეთ რა. კოვზინაც არ ჩაგვევარდა. და ამაზე როცა ლაპარაკობენ, აღმოჩნდა რომ ყველაფერი უკავშირდება ერთ სუბიექტს, მის 80 მილიონს, მისი ბანკის გაკოტრების მცდელობას, მისი ტელეფონების მოსმენას, მისი კამერების დაზიანებას. ქართველი ხალხი სად არის ამ ყველაფერში? და მისი იმის დაკმაყოფილებას ველაპარაკებოდი ნიკა გილაურს, რაზე მიიყვანეს თვითონაც ვერ გაიგო. რო მთელი სიამოვნებაა, რომ ყოფილი პრემიერის მიიყვანეთ, 5 საათი აყურყუტე და ზის ერთი მაყურებელი და იღებს წარმოუდგენელ სიამოვნებას. ნახე რა ძლიერი ვარ. რიგი დავაყენე პროკურატურაში ამათი. ძალიან სახიფათო გართობებია ეს. და ძალიან არ შეესაბამება თანამედროვე სახელმწიფოს და 21 საუკუნეს. ასეთი რაღაცეების კეთება. და როცა ლაპარაკობთ ესენც ესე აკეთებდნენ, რომ მირცხულავა პასუხი აგებინებს, რომ საქართველო ჩააბნელა. ალე იყო გილაურის მოადგილე და ერთად გაანათეს მათ საქართველო. და როცა საქართველოს ჩამბნელებლები ეხლა ისე მოვიდნენ, როცა მთავარი კორუმპირებული ისე მოვიდნენ და საქართველოს გამნათებლებს და კორუფციასთან მთავარ მებრძოლებს კორუფციისთვის ასამართლებენ, მართლა ძალიან ცუდ მოვლენასთან გვაქვს საქმე. მაშინ აღარ უნდა გვიკვირდეს ამ გაუშინიკების გამოჩენა და არც პირქრთამების გაჩენა. 24 მილიონზე რო იძახის ხადური, სარფის საბაჟოზე მასობრივად დაიწყო კორუფცია. და ეხლა შემოსავლები გაუჭირათ და პატარა კომპანია მის თხილების მაკნატუნა. გუშინ იყვნენ ქუთაისში მოსულები. მაკნატუნას მიადგენ. იმიტომ რომ თან უნდათ აკნატუნონ საბაჟო შემოსავლები თვითონ. და ხა რა თქმა უნდა პატარა ფირმებისთვის მერე უკვე რა თქმა უნდა იმედ ყველას უნდა დაერიო. ასე რომ მე ვფიქრობ ჩვენ ყველანი უნდა დროზე მოვეგოთ გონს და მივხედოთ ხალხის საქმეს და მე ამაში მხოლოდ გამიხარდება ხელს შევწყო ბოდიში კიდე. ხო. მოგესალმებით, ტელეკომპანია მაესტრო, ნანუკა იორდანიშვილი. ბატონო პრეზიდენტო, თქვენ საკმაოდ მწვავედ და ღიად აკრიტიკებთ მთავრობას, ასევე მის რამდენიმე წევრზე ისაუბრეთ ახლა საკმაოდ კრიტიკულად. გარუხსენებთ თქვენ რამდენიმე დღის წინ გაკეთებულ განცხადებებს იმის შესახებ, რომ ეს მთავრობა იმაზე ადრე დაამთავრებს მოღვაწეობას, ვიდრე ეს წარმოუდგენიათ, ასე რომ თქვენ გუშინდელ განცხადებაში ახსენეთ, რომ 2013 წლის ბოლომდეც კი არ აქვთ მათ შანსი. ხო არ მიანიშნებთ ეს განცხადებები იმაზე, რომ შესაძლოა თქვენ დაითხოვოთ მთავრობა? მე ამას ვლაპარაკობდი მე როგორც ნაციონალური მოძრაობის ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობის ფრაქციას ვესაუბრებოდი და საუბარი იყო 2013 წლის ჩვეულებრივ საპრეზიდენტო არჩევნებზე და 2014 წლის ადგილობრივ არჩევნებზე. რაც შეეხება კონსტიტუციით გამოყენებულ უფლებამოსილებების გამოყენებას, მე ამაზე ნამდვილად არანაირი კონკრეტული გეგმები არ გამაჩნია და არანაირი კონკრეტული მინიშნება არ გამიკეთებია. ერთადერთი რასაც მე ვიძახი, არის ის, რომ თუ ესე გაგრძელდა, თუ ქაოსში და ძალადობაში გადაიზარდა ქვეყანა, ჩვენ ესე უკვე გავიარეთ 90-იან წლების დასაწყისში. ჩვენ გავიარეთ მთავრობის მიერ მოწყობილი მიტინგები ოპოზიციის წინააღმდეგ და თან იმ მთავრობას იდეა მაინც ჰქონდა დიდი საქართველოს დამოუკიდებლობის. ჩვენ გავიარეთ ესეთი უცნაური მინისტრების გამოხტომები მაშინ და ყველაფერი ამან ძალიან ცუდად შედეგი გამოიღო და როცა ვლაპარაკობ ინსტიტუტების დანგრევაზე, როცა შეტევა მიდის შეიარაღებულ ძალებზე, როცა შეტევა მიდის და რა არის, ტუალეტთანო დააკავებთ თავდაცვის მინისტრი ამხელა კაცი, შენ გენშტაბის უფროს, იუსტიციის მინისტრთან ერთად, ქალბატონთან ერთად. არ არის ეს შეიარაღებულ ძალების შეტევა? აბა რა არის აბა ეს? როდესაც მიდის შეტევა პოლიციაზე, იმიტომ როცა პოლიციას ჩააბარებ ტაბატაძეს, მთავარ ნარკოტრეფიკორს, ამაზე მეტი შეურაცხყოფა და შეტევა პოლიციაზე აღარაფერი აღარ არსებობს. და მართლა ეს იგივეა, რომ გელს ჩააბაროთ ცხვრები. რა თქმა უნდა ეს არის შეტევა ისე, როცა ადგილობრივ თვითმმართველობაზე შეტევა, როცა მოსამართლის თანაშემწეს ეუბნებიან, რომ შეგვაღწევია რაღაცნაირად მოსამართლის მოსასვენებელ ოთახში, ჩვენი ორგანოების, სახელოვანი ორგანოების ორგანოების, ესე წარუდგინეს თავის თავი. რა თქმა უნდა, ეს არის შეტევა ინსტიტუტზე. და ყველაზე ნაკლები შეტევაა თუ პრეზიდენტი დაცვის გარეშე არჩევენ, იმიტომ კიდევ ერთხელ მე რომ პრეზიდენტი ერთი ვარ და ესენი ყველა ასობით ადამიანზეა საუბარი. რამდენიმე ასეულ ადამიანზე არის სისხლის სამართლის საქმე აღძრული. რა თქმა უნდა, რაოდენობრივად თანამდებობის პირებზე აღძრული საქმეების რაოდენობით ეს ამან მოხსნა ყველა რეკორდი ყველა დროის, არა მხოლოდ მე ვლაპარაკობ დამოუკიდებლობის შემდეგ, მანამდეც მე არ მახსოვს 30-იან წლების შემდეგ საბჭოთა კავშირში ამდენ თანამდებობის პირზე საქმე არ აღძრულა. ასე რომ, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის ძალიან საგანგაშო. მე არ მინდა რომ სცენარი წავიდეს რადიკალური სცენარით სიტუაცია საქართველოში. მე არ მინდა რომ ის ტენდენციები, რომელიც არის ეკონომიკური ზრდის შედელების, ზოგადად ქაოსის და ძალადობის ფონის შექმნის და სხვა არაფერი, ახლა თბილისის ცენტრში ყოველდღე არ ხდება, მარტვილის ცენტრში ყოველდღე ხდება. მარნეულში ყოველდღე ხდება უკვე. უამრავ სხვა ადგილზე ყოველდღე ხდება, ქობულეთში გუშინ საკრებულოში შევხვდით, უამრავი ფაქტები მოგვიყვეს, სახლებში მივარდნენ ამ ხალხის მიერ. საიდანღაც აი აღმოცენებული ადამიანების მიერ. რა თქმა უნდა, ქართველი ხალხი ამას გასცემს პასუხს. ქართველი ხალხი არ არის ის პატარა და თუნდაც დიდი ბრბოები, რომელიც დადის. ქართველი ხალხი არის ძალიან ღირსეული რაღაცის ერთობა. და ქართველი ხალხი, მე ვფიქრობ, თავის გადაწყვეტილებაზე დასკვნებს გამოიტანს. ეს ნამდვილად არ არის დაკავშირებული ჩემ სუბიექტურ გადაწყვეტილებებთან. ხო. მოგესალმებით, ნათია გოგსაძე, რუსთავი 2. ბატონ პრეზიდენტო, დღეს ნაციონალური მოძრაობის გენერალურმა მდივანმა ვანო მერაბიშვილმა განაცხადა, რომ პარტია გადადის მუშაობის სხვა რეჟიმზე. თუ შეიძლება რომ გაგვიმარტოთ რას აპირებთ, მით უმეტეს იმ ფონზე, რომ ვრცელდება ხმები, რომ შეიძლება ნაციონალური მოძრაობა ორად გაიყოს. არის თუ არა ეს ასე და იქნებით თუ არა თქვენ ნაციონალური მოძრაობის ლიდერი საპრეზიდენტო ვადის ამოწურვის შემდეგ და როგორია თქვენი პოლიტიკური გეგმები ამავე ვადის რა თქმა უნდა, მე რჩები პოლიტიკაში. ჯერ ერთი ის ოცნება, რომ ნაციონალური მოძრაობა განადგურდება და რაღაც ეს დიდი ხანია მე მესმის და ეხლა პირდაპირ გაცხადდა, ეს არის გაცხადებული მიზანი, აი თითს რო დააჭერ დილით კომპიუტერზე, აი ეს უნდა გაქრეს ნაციონალური მოძრაობა. თითები, გინდა თითები აჭირონ და გინდა ხელები უბრახუნონ ამ შემთხვევაში კომპიუტერს, ეს ვერ მოხდება. არც ნაციონალური მოძრაობა გაქრება პოლიტიკური არენიდან და რა თქმა უნდა არც მე არ გავქრები პოლიტიკური არენიდან. მე ვამაყობ იმით, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა გამოვიყვანეთ წინ და გამოვიყვანთ კიდევ. თქვენ ნახეთ პარლამენტი როგორი გადახალისებულია, თქვენ ნახეთ რამხელა ინტელექტუალური ენერგია მივიდა პარლამენტში ახალი, ნახეთ ადგილზე რამდენი საინტერესო ახალი ადამიანი წარმოქმნდა. მე ვფიქრობ, ნაციონალური მოძრაობა უნდა გაფართოვდეს და გაფართოვდება და ახალ ხალხს შემოიყვანს. და რა თქმა უნდა მე არსად არ მივდივარ ქართული პოლიტიკიდან. ამის იმედიც არავის არ მქონდა და რა თქმა უნდა არსად არ მივდივარ საქართველოდან, ამასაც ხო ამბობენ, რომ ზოგს უკვე გონია რომ ავსტრალიაში მივდივარ, ზოგს ამერიკაში, ზოგს ევროპაში, ის რა ქვია ვილა მაქვს სადღაც, არც სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ წასასვლელი არ მაქვს. საქართველო არის ჩემი სამშობლო. მე აქ დავიბადე, აქ ვცხოვრობ და აქ მოვკვდები, მაგრამ სანამ მოვკვდები, ვაპირებ არც ხვალ იქნება სამყაროს აღსასრული, არც ნაციონალური მოძრაობის, არც საქართველოსი, ცხოვრება გრძელდება და ჩვენ ვაპირებთ, რომ ჩვენი დაწყებული ბრძოლა და რეფორმები მივიყვანოთ ბოლომდე. ჩვეულებრივია, მაგრამ ეს რა როცა ვამბობ ამას, ასევე უნდა გვესმოდეს, რომ ყველა ადამიანს აქვს პოლიტიკური უფლებები და იმ გაგებით სხვა რეჟიმზე გადასვლა. იმ გაგებით, რომ საპარლამენტო უმრავლესობაშიც სხვადასხვა ხალხი არსებობს. და მე ზოგიერთი მათგანის პოზიცია ბოლო დღეებში კარგად გამოიკვეთა, ჩემთვის იყო სრულიად მისაღები. შეიძლება ისინი უმცირესობაში არიან, შეიძლება მათი პოზიციები ჩვენ პოზიციებს არ ემთხვეოდეს, მაგრამ მთავარია რომ რომელი პარტიაშიც არ უნდა ვიყოთ, რაღაც ისეთ საოცრებას გაკეთება არ დავუშვათ, რაც შემდეგ საქართველოს პოლიტიკურ სისტემას, ინსტიტუტებს საბოლოოდ ჩამოანგრევს. ეს რა თქმა უნდა ჩვენი მთავარი ამოცანა იქნება და ამ ამოცანას ჩვენ მე ვფიქრობ ყველანი ღირსეულად შევასრულებთ. ბოლო კითხვა და გამარჯობა ბატონ პრეზიდენტო, ტელეკომპანია იმედი, ჟურნალისტი ვასილ დაბუნდაშვილი. ბატონ პრეზიდენტო, მე მინდა გკითხოთ რუსეთ-საქართველოს ურთიერთობების შესახებ. აბაშიძე კარასინის შეხვედრა გაიმართა. თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ ფორმატში გაგრძელდება ეს შეხვედრა და რა რესურსი აქვს ახალ მთავრობას იმისა, რომ რუსეთთან ურთიერთობები მოაწესრიგოს? მადლობა. მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ მივესალმებით ნებისმიერ მოწესრიგებას რუსეთთან ურთიერთობის, თუ ეს ეფუძნება პრინციპებს. პრინციპი მთავარი არის საქართველოს თავისუფლება და ტერიტორიული მთლიანობა. მე მქონდა ჩემი პრეზიდენტობის დაწყისში ბევრი იმედი და ილუზიაც ალბათ. სამწუხაროდ ისინი არ გამართა დამთავრდა როგორც დამთავრდა იმ ეტაპზე. და მიმაჩნია შემდეგი რამ, რომ ჩვენი მთავარი პრობლემა იქნება თუ ჩვენ იზოლირებული აღმოვჩნდებით დანარჩენი სამყაროსგან. რუსეთს ამოცანა, როგორც ვხედავთ, დღეს არის მხოლოდ ეს. რატო დაიბარეს აბაშიძე ჟენევაში? იმიტომ რომ კარასინთან იქვე რომ ჟენევის ფორმატი დაესუსტებიათ, სადაც რუსებისვე განცხადებით საქართველო არ განიხილება თანასწორად სამხრეთ ოსეთთან და აფხაზეთთან და ეს არ არის სამართლიანი და ჟენევის ფორმატის მოკვლა უნდათ, რომელიც ჩვენ ერთ-ერთ მთავარ მიღწევად მიმაჩნია. ამიტომ აქედან გამომდინარე ჩვენ უნდა შევძლოთცივილიზებული მსოფლიოს მხარდაჭერის შენარჩუნება. და ეს არის დამოკიდებული ჩვენ შიდა პროცესებზე და არა იმაზე, როგორც ვინმეს წარმოუდგენია, რომ მე დავდივარ და სადღაც ცუდ რაღაცებს ვლაპარაკობ საქართველოს, იმიტომ რომ არ ვლაპარაკობ. იმიტომ რომ ბავშივით მიყვარს ის, რაც გავზარდეთ ბოლო ხანებში საქართველოს საერთაშორისო რეპუტაცია. ჩვენ გვაქვს შანსი 2013 წელს შევიდეთ ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულებაზე და გამოცხადეს, რომ საქართველო შეიძლება გახდეს კანდიდატი ევროკავშირის წევრობაზე. ნატოზე მართლა გვქონდა შანსი ძალიან სერიოზული პროგრესის დეკემბერში, კიდე არ დაგვიკარგავს. ეს ყველაფერი ისე მინდა, აი როგორც მართლა წარმოუდგენლად არავის არაფერი შეიძლება უნდაოს ცხოვრებაში. ამიტომ გავიგოთ რა, ჩვენ არ გვჭირდება ის რამე სახის გართულება საქართველოს საერთაშორისო რეპუტაციასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ამის მერე ეს მთავრობები შეიცვლება, ეს მთავრობაც შეიცვლება. და ძალიან დიდი ხანი დაგვჭირდება რომ ამ მოვინაძღაროთ. აი როგორც შევარდნაძის შემდეგ ამ ოქოქვას დაჭირდა 5, 6, 7, 8 წელი, აი ეხლა მოვუახლოვდით სამშვიდობოს, ხო, აი რაღაც რუბიკონს. ესევე ჩავარდნებით ქვემოთ, აი როგორ არის იცით, ზემოთ რო ამოდიხარ და ჩვენ შეცდომებს ვუშვებთ, ხანდახან ამოდიოდა, ხანდახან ვარდებოდით, მაგრამ ისევ ამოდიოდით. მთავარია რომ ამოდიოდე ზემოთ და მთავარია რომ ამ ზემოდან ამ ხრელიდან ამოცვლა, სადაც საქართველო იყო თუნდაც 10 წლის წინ. ამიტომ მთავარია იცოდე მიმართულება, ვინც არაფერს არ აკეთებს, ის შეცდომებს არ უშვებს. პრობლემა მე რაც მაქვს დღევანდელ, იცის თუ არა დღევანდელ მთავრობას სად მიყავს საქართველო. ჩვენ ვიცოდით სად მიგვყავდა ჩვენი თავის შეცდომებით, გადაცდომებით, პრობლემებით. იგივეა რუსეთთან მიმართებაში. ჩვენ რუსეთი პატივისცემას რუსეთისგან დავიმსახურეთ მას შემდეგ, როცა ჩვენ სხვაგანაც გვექნება წასასვლელი. როცა ჩვენ საქონელს სხვაგანაც ექნება გასახერხებელი. ამიტომ გვინდა თავისუფალი ვაჭრობა ევროპასთან. ამიტომ გვინდა თავისუფალი ვაჭრობა ამერიკასთან, რაც პირველი ერთადერთი ქვეყანა ვართ ევროპაში, რომელსაც დაპირდით. და ვინ არ უნდა ილაპარაკოს, კონკრეტული მიღწევები გვქონდა. ეხლა დღეს მაგალითად აჭარაში მანდარი ღილს ორჯერ ნაკლები ვიდრე შარშან. იმიტომ რომ შარშან უკვე გაჭრილი გვქონდა ეს ხაზი. ზუსტად იგივე პრობლემა გვექნება მომავალ წელს ხურცინზე, თუ რაღაც არ გავაკეთებთ. უკვე გვქონდა ხაზები და უკვე გვქონდა და უკვე წელს გავყიდეთ ჩვენ უფრო მეტი ღვინო ვიდრე ემბარგომდე. და ღვინო ძალიან პატარა სეგმენტია ქართული ეკონომიკის. ჩვენ რეალურად შევძელით გასვლა ძალიან ბევრ ბაზარზე. ამიტომ აქედან გამომდინარე, ნუ უნდა შანსი აქვს თუ არა ახალ ხელისუფლებას რუსეთთან? დღეს მე მოვისმინე ვლადიმერ პუტინის ცოტა დამცინარი ლაპარაკი და როცა მიდიხარ ესე რომ ძალიან მჭირდება ქართული რუსული ბაზარი, მან თქვა ის რასაც მეც ვარაუდობდი. მან თქვა ესე რომ მაგათ უფრო ვჭირდებით ჩვენ ვიდრე ჩვენ გვჭირდება ეგენი. ხო თქვა ესე. და როცა ესე მიდიხარ რომ აჰა მოვედი, გეახლე. დაგიჩოქე, შენი ვარ. რა თქმა უნდა, გეტყვი, გინდა რაღაცა, მოდი აბა რა გინდა, მოდი დამელაპარაკე, მოდი. ეს გინდა? მაშინ ეს მოიქცევა ამ ფასად. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ოკუპაციის კანონის გადახედვა, რომელიც მათ პირველი მოითხოვეს და მთელი რიგი და მთავარია რომ ამდენი წელი ვიბრძვით, რომ სიტყვა ოკუპაცია დავამკვიდროთ. ეს ჩემი ახირება ხო არ არის ხო? ეს არის ის, რომ სადაც არის ოკუპაცია, გაუცილებლად მოხდება დეოკუპაცია. როგორც კი ჩვენ თვითონ ვიტყვით ტერმინ ოკუპაციაზე უარს, მთლიან ლომის ხანხაში გვაქვს თავი შეყოფილი. დღესაც დარბის რუსეთში, ოკეანის ქვეყნებში სადღაც კბილებით დავიჭირე, რომ პრაქტიკულად არავინ არ აღიარა. პერუში და იმ ქვეყნებში, იმიტომ კი არ დავდიოდი, მართლა ლას-პალმასში გავჩერებულიყო 20 წუთით. იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა გაგვეცნო, ჩვენი პოზიცია დაგვეცვა. ისინი ფულს თავაზობდნენ, ჩვენ მეგობრობას თავაზობდით. ყველა ოკეანიის ლიდერს, ვინც არ აღიარა, ვიცნობ პირადად და დავუმეგობრდით თითქმის. ისეთი კუნძულებია, რომელიც არც გაგიგია თავად. მე ვიცნობ ყველა მათი შიდა პოლიტიკის ყველა დეტალს უკვე. იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ეს ჩვენთვის. იქაც იმათ პრესაში ვიმუშავებთ. ყველაფერი ხო ჩვენ ცარიელი ხელებით ვმუშაობთ ამ ხელა, იმიტომ რომ დელეგიტიმაცია საქართველოს არ შეიძლება და შენ თვითონ თუ ამბობ, რომ ოკუპაცია სიტყვა არ გინდა, მაშინ ფიჯის და სოლომონის კუნძულების საგარეო სამინისტროები როგორ უნდა დაიჭირო? შენ თვითონ თუ ამბობ, რომ არ გინდა შენი საერთაშორისო პოზიციების დაცვა, მაშინ ევროპამ რატო უნდა მოიკლას თავი და რატო უნდა ირბინოს, როგორც აქამდე დარბოდნენ, ან თუნდაც ამერიკელებმა. ამიტომ ეს არის ძალიან ფაქიზი თამაში. თუ ამ თამაშში შევყევით, ჩვენ აღმოვჩნდებით სრულიად დაუცველები და ეს უნდა ავირიდოთ თავი და ჩვენ და თუ ეს გაგრძელდა ეს ერთი ტერმინოლოგია და მეორე, თუ შიდა პოლიტიკაში ჩვენ დავემსგავსეთ ზოგიერთ რეგიონის ქვეყანას, სულ არავის არ დაინტერესებს. 2008-ში ხუთი პრეზიდენტი იდგა და პრემიერი აქ და მეექვსე ჩამოვიდა სარკოზი და ბუშმა გამოაგზავნა ფლოტი მხოლოდ იმის გამო იყო სიმპათიური, საყვარელი, იმედის მომცემი ქვეყანა, რომლის მხარდაჭერა ღირდა. ხო, ჩვენ თუ დავემსგავსებით ზოგიერთს არ მინდა დავასახელო რომელიმე ქვეყანა ვაწყენინო. გამოისენეს ტანკებმა, ცოტა შორს წავიდნენ ის ტერიტორია, შეიძლება ვთქვა, რომ მერე რა. ეს არის ძალიან დიდი საფრთხე ჩვენის თან ქვეყანას, ასე რთულ ვითარებაში არა აქვს უფლება ერთი ერთზე დარჩეს საშიშ მტაცებელთან. ამ შემთხვევაში დამპყრობელთან და არ ვგულისხმობ ზოგადად კონკრეტულად მთავრობას ვგულისხმობ, რომელმაც ჩვენი ტერიტორიების მითვისება გადაწყვიტა. მათ ჩვენი ტერიტორიები არ ექნებათ მithვისებული მანამ, სანამ ჩვენ ამას არ დავთანხმდებით და ეს შეპარვა ხდება ნელ-ნელა. და თუ შენ გეუბნები რომ შენს იქით გზა არა მაქვს, თუ სიტყვაზე ენერგეტიკაზე ეუბნები რომ მოდი შენგან ვიყიდი მარტო დენს, ტარიფი დამიკელე და მარტო რუსულ დენს ვიყიდი და მეც ვიყიდე. აღარ გიხსნი ვალდებულებებს. ჩვენ რუსული კომპანიები გვყავდა, მაგრამ ვალდებულებები დატვირთული ყველაფერი. თუ შენ აი ტარიფს იმცირებ იმისათვის, რომ რუსეთის კაბალაში გაყო მე თავი, აბა ეს მთელი წლები რა გვუკეთებია მთელი ეს წლები. მთელი ის იყო, რომ ენერგეტიკაში ყოფილიყო ინვესტიციები, ყოფილიყავით დამოუკიდებელი, ისეთივე შანტაჟის ქვეშ არ ვიყოთ, როგორც ევროპის 80%, ხო მივაღწიეთ ხო ამას? საქართველომ ჩაჭრა ეს ხაზები, საქართველო გადავიდა სხვა ბაზრებზე, საქართველომ მიაღწია სულ საერთაშორისო ლეგიტიმაციას თავის ტერიტორიული მთლიანობის. აი ამის დატრიალება უნდა მოხდეს და ეს არის, ეს ეხება ენერგეტიკის ხელშეკრულებას, ეს ეხება ასევე ბაზე, უფრო სწორედ ოკუპაციის ტერმინის გამოყენებასაც, ეს ეხება საერთაშორისო ფორმატებიდან გასვლასაც, ეს ეხება ჩვენ განსაკუთრებით ჩვენ შიდა სიტუაციას, იმიტომ რომ თუ ჩვენ გავაგრძელებთ ესე როგორც ვაგრძელებთ, მერე რამდენიც არ უნდა ვიძახოთ, რომ ნორმალურ ქვეყანა ვართ, მხარდაჭერის იმედი აღარ უნდა გვქონდეს და ყველაზე უარესი რაც შეიძლება დაემართოს საქართველოს, ამიტომ ძალიან ბევრ უსაფრთხოების რისკთან არის ეს ყველაფერი დაკავშირებული. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რუსეთთან მუდმივი დიალოგი საჭიროა, არა ჩვენი პარტნიორების ხარჯზე ოღონდ, არა სხვა იმ პარტნიორების, რომლებიც მთელი ეს წლები დაგვიდგენ გვერდზე. ბოლო კითხვა მაშინ ძალიან მოკლედ კაცი. მოგესალმებით ბატონ პრეზიდენტო. თქვენ ნაწილობრივ ისაუბრეთ ამ თემაზე და ვარაუდობთ, რომ საზოგადოებრივ მხარდაჭერას თქვენი პოლიტიკური ძალა ახლო მომავალში მოიპოვებს. თუმცა იმ სოციალური ვალდებულებების ფონზე, რომელიც ახალმა მთავრობამ აიღო, თუ კი ის მართლაც ახლო მომავალში შესრულდა და მზარდი საზოგადოებრივი მხარდაჭერის ფონზე, როგორ ფიქრობთ, თქვენი პოლიტიკური ძალა მოიპოვებს სათანადო მხარდაჭერას საიმისოდ, რათა სრულფასოვნად აღიდგინოთ ის პოლიტიკური სტატუსი, რომელიც წლების განმავლობაში თქვენ პოლიტიკურ ძალას ჰქონდათ? მინდა ვთქვა, რომ ამ ეტაპზე ჩემი აქ გამოსვლის მიზეზი არ ყოფილა პოლიტიკური მიზანი, არ ყოფილა პოლიტიკური კამპანიის წარმოება. მე მართლა ვარ შეწუხებული იმით, რომ მთავარი ჩარჩო დემოკრატიის არის ეხლა გრევის საფრთხის ქვენაში. არა მხოლოდ შენობები, არამედ მთავარი რამე რაზეც დგას საქართველო ინსტიტუტები, რაც გარანტიაა ნებისმიერი ხელისუფლების თანამდებობის შეკავების, როგორ სიტუაციაც არ უნდა იყოს, პრესის მიმართ, სასამართლოს მიმართ, ადგილობრივი მმართველობის მიმართ, პრეზიდენტის ინსტიტუტის მიმართ, პარლამენტის მიმართ, პარლამენტის უმცირესობის მიმართ. ამიტომ აქედან გამომდინარე, თუ ეს არ გადავარჩინეთ, მე არანაირი მნიშვნელობა არ აქვს რომელ პოლიტიკურ ძალას რა თუ ეს არ გადარჩა, მერე სცენარები სულ სხვა არის. ეს სცენარები არ არის კარგი სცენარები ჩვენი ქვეყნისთვის. დღეს ამის გადარჩენაზე უნდა იფიქროს ყველა პოლიტიკურმა ძალამ და არა იმაზე, ვის როგორ რენომე აქვს, ვის როგორ რეიტინგი აქვს, ვის რომელი თანამდებობა შეიძლება ქონდეს 1, 2, 5 წელიწადში და ამ შემდეგ. ეს არის დღეს ჩემი როგორც პრეზიდენტის და კონსტიტუციური გარანტის ყველაზე დიდი შეშფოთების წყარო. ამიტომ აქედან უნდა გამოდიოდეთ ჩვენ და მე მინდა ყველას გთხოვოთ, რომ ეს მიუხედავად აქ სხვადასხვა ჟურნალისტები ხართ და სხვადასხვა პრესის წარმომადგენლები. აქ ყველას ინტერესშია რომ საქართველოში იყოს თავისუფალი ტელევიზია. როგორც ყველას ინტერესშია, რომ ჩვენი ყველაზე დიდი მინუსი იყო პარლამენტში ნაციონალური მოძრაობის, რომ არ იყო ძლიერი ოპოზიცია. ამან გაგვასუსტა ძალიან. სუსტი იყო ოპოზიცია პარლამენტში, იმიტომ რომ პარლამენტის წევრებმა არ შევიდნენ შიგნით და თავი აიფეთქეს. მაშინ ვინც იქ ვერ შევიდა, ახალი მემარჯვენეები, ლევან გაჩეჩილაძე, ნათელაშვილი, თავიც აიფეთქეს და ჩვენც აღვაფეთქეს. იმიტომ რომ არ შეიძლება რომ ოპოზიცია არ იყოს ძლიერი, მაშინ ყველა კარგავს ფორმას. არ შეიძლება რომ მეორე ფლანგი არ არსებობდეს პოლიტიკური ცხოვრების, იმიტომ რომ მაშინ შენ კარგავ ფორმას მედიაში ეგრეა, ყველა სფეროში ეგრეა, ყველგან საჭიროა კონკურენცია ჯანსაღი. და აქედან გამომდინარე ინსტიტუტები გვაქვს გადასარჩენი და ეს რა ქვია და უნდა შევწყვიტოთ ამ ინსტიტუტებზე თავდასხმა. ამისკენ მინდა მოვუწოდო ყველას, თითოეულ მინისტრს რიტორიკა უნდა შევარჩიოთ. იუსტიციის მინისტრი რო იძახის, რომ პატარა გრეჩიხას ენის მოჩლექით. როგორ წამოყვენ იუსტიციის მინისტრი, პატარა გრეჩიხა, პაწაწინა გრეჩიხა. პაწაწინა გრეჩიხას როგორ წაუყენოთ, იმიტომ რომ არსებობს დიდი გრეჩიხა, პატარა გრეჩიხა, პაწაწინა გრეჩიხა. საქართველოს იუსტიციის მინისტრი ხალხო. არჩევს ეს რომელ ქვეყანაში ვართ და რომელ საუკუნეში ვართ..